მოგესალმებით. თქვენ უყურებთ გამოშვებას TokNews დღევანდელ გამოშვებაში თქვენ ნახავთ. წაშლიან თუ არა სტალინს მატრონა მოსკოველის ხატიდან. როდის დასრულდება რაბაჩი დაზიანებული მილხიდის რეაბილიტაცია. საქართველოს საპატრიარქო წმინდა მატრონას ხატზე იმ დეტალის შეცვლას გეგმავს, სადაც სტალინია, ინფორმაციას საქართველოს საპატრიარქო ავრცელებს. ინფორმაციის მიხედვით, ამისი მიზეზი არა ის პროტესტია, რომელიც სტალინის გამოსახულებას მოჰყვა, არამედ არასაკმარისი მტკიცებულებები, რომ სტალინი წმინდა მატრონას ნამდვილად შეხვდა. აქვე გეტყვით, რომ სოციალურ ქსელში გავრცელდა ვიდეო, სადაც რუსეთის ეკლესიის მიერ წმინდად შერაცხული წმინდა მატრონა მოსკოველის ხატზე ერთ-ერთ ეპიზოდში სტალინია გამოსახული. აღნიშნულს საზოგადოების ნაწილის მხრიდან მწვავე კრიტიკა მოჰყვა. შეიქმნა პეტიციაც, რომლის მიხედვითაც მოქალაქეები ხატის ხსამებიდან გატანას ითხოვენ. აქტივისტმა ნატა ფერაძემ ხატს საღებავი შეასხა, რის შედეგადაც გუშინ სხვადასხვა შეფასებით პრორუსული და რუსული დეზინფორმაციის გამავრცელებელი ტელევიზიის ალტინფოს მხარდაჭერებმა ფერაძეს სახლთან აქცია გამართეს. პრორუსული პარტიის პატრიოტთა ალიანსის ლიდერებმა ირმა ინაშვილმა და დავით თარხან მოურავმა დაადასტურეს, რომ მატრონა მოსკოველის ხატი, სადაც სტალინიცაა გამოხატული, სამების საკათედრო ტაძარს შესწირეს. როდის დასრულდება ახალციხეში რაბათის დასახლებაში მილხიდის რეაბილიტაცია, რომელიც გასული წლის 25 ივლისს უნდა დასრულებულიყო. როგორც კადრებში ხედავთ, ტერიტორია კვლავ მოუწესრიგებელია, გზა და საყრდენი კედლები უფრო მეტად დაზიანებული. მილხიდის მოწყობის სამუშაოების შესრულების ვალდებულება სხვადასხვა დროს ერთიანი ნაციონალური მოძრაობის და ქართული ოცნების შემწირველმა კომპანიამ შეპესე არალმა აიღო. ახალციხის მუნიციპალიტეტის მერიამ ხელშეკრულება დაახლოებით 400,000 ლარზე გაუფორმა, თუმცა ხელშეკრულებაში ცვლილება 6-ჯერ შევიდა და მილხიდის მოწყობის სამუშაოებისთვის ვადა 4 თვიდან 15 თვემდე გაიზარდა. შეცვლილი ხელშეკრულების მიხედვით მილხიდი, რომელიც დაახლოებით 7 თვის წინ უნდა დასრულებულიყო, შესაძლოა 2024 წლის მაისში დასრულდეს. რატომ ვერ დასრულდა მილხიდის მოწყობის სამუშაოები აქამდე? კითხვით კომპანიის დირექტორს დიმიტრი თათეშვილს დაუკავშირდით. მისივე თქმით, ადგილზე ინტერნეტ კომუნიკაციების კაბელები გადის და მის გადატანას ელოდებიან. რატომ არ იყო საპროექტო დოკუმენტში ინტერნეტ პროვაიდერის კაბელების შესახებ ინფორმაცია მითითებული და გათვალისწინებული? ახალციხის მუნიციპალიტეტის მერიაში გვეუბნებიან, რომ კაბელი რეგისტრირებული არ იყო და სამუშაოების დაწყების შემდეგ გამოჩნდა. მის გადატანის პროცედურას კი დრო სჭირდება. ვრცელი მასალის სანახავად ეწვიეთ ჩვენს ვებგვერდს. ახლა კი ტრადიციულად გიტოვებთ ამბებს ოკეანეს მიღმა. მეტი და დეტალური ინფორმაციისთვის ეწვიეთ ჩვენს ვებგვერდს toktv.gr და Facebook გვერდს toktv. გმადლობთ, რომ გვიყურებთ. ხვალმდე. გულის გადანერგვის ერთ-ერთი პიონერი, ქირურგი რობერტ მონტგომერი ახლა ქსენოტრანსპლანტაციით ადამიანებისთვის ცხოველთა ორგანოების გადანერგვითაა დაკავებული. I had to have seven გულის შეჯერ გამიჩერდა და კინაღა მოკვდი, სანამ მე ტრანსპლანტის მიმღებთა სიაში ჩამწერეს. ძალიან მძიმედ უნდა იყო, რომ ტრანსპლანტაციაზე დაგამტკიცონ. თავად მას ახალი გული 2018-ში გადაუნერგეს, რაც მან აღიქვა შანსად როგორმე გადაეჭრა მწვავე გლობალური დეფიციტის პრობლემა, რაც ტრანსპლანტაციისთვის განსაზღვრულ ორგანოთა მიწოდებაშია. ამისთვის ექიმი მონტგომერი უმეტესად ღორის ორგანოებს იყენებს, რომელთა გენებიც რედაქტირებულია. So many people die even before they get listed and then when they get listed. იმდენი კვდება მანამ, სანამ ამერიკაში რიგი მოუწევთ. სიაში მყოფთა მხოლოდ 13 ახერხებს ტრანსპლანტის მიღებას. 2/13 მანამდე ან ძალიან მძიმდება, ან კვდება. მონტგომერი ახლა ნიუ-იორკის უნივერსიტეტში ლანგონის ტრანსპლანტაციის ინსტიტუტს ხელმძღვანელობს და სხვების დახმარებას ცდილობს. მის ექსპერიმენტებში მონაწილეთა შორის გასულ წელს კაპუანოთა ოჯახიც იყო. ალვა კაპუანოს სხეული ტვინის შეუქცევადი დაზიანების შემდეგ უნივერსიტეტს გადასცეს. სულ ვიცოდით, რომ ეს დედასთვის მნიშვნელოვანი იყო. ალვამ ღორის გულით 3 დღე იცოცხლა. მონაცემების მხრივ ყველაფერი ძალიან კარგად წარიმართა. გულის სემა სისხლის მიწოდება. ეს ყოველივე ექსპერიმენტის შემდეგ 72 საათს გრძელდებოდა.
2023 წელს ექიმ მონტგომერის მორიგ ექსპერიმენტში მამაკაცმა ღორის გულით ორი თვე იცოცხლა. ქირურგის თქმით, გლობალური პრობლემის გადაწყვეტის გზაზე ეს მხოლოდ დასაწყისია. This is one step forward, you know, for a solution to the organ shortage worldwide. ეს კიდევ ერთი ნაბიჯია წინ ორგანოთა გლობალური დეფიციტის პრობლემის გადასაჭრელად. მომდევნო ეტაპი ცოცხალი ადამიანებისთვის თირკმლის გადანერგვა და ამ პროცესის სიკეთეთა დემონსტრაცია იქნება. თირკმელი იქნება ეს თუ გული, ექიმი მონტგომერი ამბობს, რომ ვიდრე ცოცხალია, გააგრძელებს მზარდი პრობლემის გადაწყვეტაზე მუშაობას.